7 აპრილს პედაგოგთა სერტიფიცირების სრულთა რეგისტრაცია დასრულდა. ბოლნისში სულ 93 მასწავლებელმა გაიარა რეგისტრაცია, ძირითადად პროფესიულ უნარებში, ქართულ ენასა და ლიტერატურაში. წელს ნაკლები იყო, რა თქმა უნდა, წინა წლებთან შედარებით 93 პედაგოგმა გაიარა რეგისტრაცია. ძირითადად არის პროფესიულ უნარებში. და ქართულიან და ლიტერატურაშია უმრავლესობა და ძალიან ცოტა საერთოდ ფიზიკა, ქიმია, ბიოლოგიაში, საბუნებისმეტყველო მეცნიერებებში არის ძალიან ცოტა.